ეს კიდევ ერთ სტუმარს მივესალმა, რომელიც ნიუსრუმის სტუდიაში იმყოფება, თამარ ხიდაშელი, რესპუბლიკური პარტიის წევრი. მოგესალმებით, თამარ. მოგესალმებით, ქალბატონო. ქალბატონ თამარ, მანამ სანამ რესპუბლიკური პარტიის საომალ გეგმებზე კითხავდეთ, მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ქართული ოცნების ახალსახეებთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, ქართული ოცნება ერთგვარი ახალგაზრდაობის გზას დაადგა? ქართული ოცნება არის რესპუბლიკური პარტიის კონკურენტი პარტია. ჩვენ ამის შესახებ არაერთხელ ვისაუბრეთ, თუმცა ამავე დროს განვაცხადეთ, რომ რესპუბლიკური პარტიის თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან დამოკიდებული იქნებოდა, თუ რამდენად შეძლებდა ქართული ოცნება განახლებას. რა თქმა უნდა, დიდი ინტერესი ადევნებდით თვალყურს, დღევანდელ ღონისძიებას, იმ ადამიანებს შორის, რომელიც დღეს პრემიერმა წარადგინა, რამდენიმეს კარგად ვიცნობ და მათზე მხოლოდ კარგი შემიძლია ვთქვა. და როგორც კონკურენტი პარტიის წარმომადგენელმა, პრაგმატულად რო შევხედავთ ყველაფერს, დიახ, გამიხარდება, რომ პარლამენტში მოხვდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც პრინციპულ საკითხებზე მოლოდინი მაქვს, რომ რესპუბლიკელების პოზიციას გაიზიარებენ. ჩვენ ერთგვაროვანი პოზიცია გვექნება სხვადასხვა საკითხებზე. მაგალითისთვის რო გითხრათ, მე დარწმუნებული ვარ, ფემიციდის კანონ პროექტს როცა განვიხილავდით და რომელსაც ორი ხმა დააკლდა, სხვათა შორის დღეს მოხდა ერთ-ერთი ახალგაზრდა ქალის მკვლელობა გეცოდინებად, მაგრამ პარლამენტმა ამ კანონ პროექტს მხარი არ დაუჭირა, მე დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტში რო ყოფილიყო მაგალითად სოფო ჯაფარიძე ან თამარ ჩუგოშვილი, ისინი უფრო მეც იმუშავებდნენ თავის ფრაქციაში, ქართული ოცნების ფრაქციაში, რომ თანაპარტიელები დაერწმუნებინა იმაში, რომ ამ კანონ პროექტის მხარდაჭერები არიან აუცილებელი. რა თქმა უნდა, მე ობიექტურობის განცდას არ ვკარგავ, მე გითხარით, რომ ამ ადამიანების ნაწილს ვიცნო პირადად. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, კარგის მეტი არაფერი არ შემიძლია ვთქვა, თუმცა იმასაც ვაცნობიერებ, რომ ისინი არიან კონკურენტი პარტიის წარმომადგენლები, მაგრამ ვუყურებ პრაგმატულად და ვთვლი, რომ ასეთი ადამიანების ყოფნა რესპუბლიკელებს გააძლიერებს პარლამენტში. დღეს უკვე თქვენი კონკურენტია, ჯერ კიდევ გუშინ, თქვენი თანაგუნდელი გიგლა აგულაშვილი. იქნებ გითხრათ, როდის მიიღო მან გადაწყვეტილება, როდის გახდა თქვენთვის ცნობილი, რომ ისტოვებდა პარტიას და ხომ არ არის მოსალოდნელი, რომ კიდევ მოხდება გადინება რესპუბლიკური პარტიიდან თქვენი წევრების? გიგლა აგულაშვილმა როდის მიიღო გადაწყვეტილება, მე ვფიქრობ, რომ ამ შეკითხვის ადრესატი არ შეიძლება რომ მე ვიყო. ეს კითხვა შეგიძლიათ გიგლა აგულაშვილს დაუსვათ, რომელიც როგორც წესი ძალიან ღია არის. პარტიის წევრებისთვის ეს არ იყო ცნობილი? პარტიის წევრებისთვის ცნობილი გახდა ეს, ჩემთვის პირადად ცნობილი გახდა რამდენიმე დღის წინ. პარტიამ შეფასება გააკეთა გიგლა აგულაშვილის აქციერით. ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენი აზრით ეს არის შეცდომა, თუმცა ჩვენ არ გავეკუთვნებით იმ პარტიას, სადაც ყოფილი თანამებრძოლები უცბად მტრები, მოღალატეები და არაკომპეტენტურები ხდებიან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ გიგლა აგულაშვილი იყო კარგი მინისტრი, ის დარჩება კარგ მინისტრად. მან დაუშვა შეცდომა, როდესაც დატოვა რესპუბლიკური პარტია, მაგრამ ამით არაფერი არ შეცვლილა. რესპუბლიკური პარტია ჩვეულებრივ რეჟიმში გააგრძელებს წინასაარჩევნო კამპანიაში და მარათონში მონაწილეობას. ეს ჩვეულებრივი ამბავია, სამწუხარო, მაგრამ ჩვეულებრივი ამბავია. პარტიას ტოვებენ ადამიანები და პარტიას ახალი ადამიანები უერთდებიან. რაც შეიძლება თქვენ შეკითხვას, დატოვებენ თუ არა რესპუბლიკურ პარტიას სხვები? დავით უსუფაშვილმა ხოთაშორის გუშინ განაცხადა, მიმართა რესპუბლიკური პარტიის წევრებს და ორდღიანი ვადა მისცა მათ, ვინც ბოლომდე არ არიან ჩამოყალიბებულები. ზუსტად მიიღონ, სწრაფად მიიღონ გადაწყვეტილება ამის შესახებ. მე გადინებას რესპუბლიკური პარტიიდან არ ველოდები. ეს არის წარსულის მქონე პარტია, რომელმაც დაამტკიცა 38 წლის განმავლობაში, რომ ის არსებობს არაერთი სირთულის მიუხედავად. ის არაერთხელ იყო ოპოზიციაში. ჩვენ ხელისუფლებაშიც ვიყავით 3.5 წლის განმავლობაში, მაგრამ სახე არ დაგვიკარგავს. პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომლებიც თქვენ სტუდიაში შედან, დამეთანხმებიან ნამდვილად იმაში, რომ რესპუბლიკურ პარტიას კოალიციაში ყოფნის დროსაც ძალიან პრინციპულ საკითხებზე ჰქონდა ძალიან პრინციპული პოზიცია. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენი პოზიცია, პოზიციონირება არ დაგვიკარგავს არასდროს. ჩვენ ვიყავით ჩვენი ღირებულებების და უპირველეს ყოვლისა ჩვენი ქვეყნის ერთგულები. ქალბატონ თამარ, თქვენ ახსენეთ თამარ ჩუგოშვილი და არ შემიძლია არ კითხოთ, სხვათაშორის ბევრ საუბრობენ იმაზე, რომ მომავალ პარლამენტში თავმჯდომარედ სწორედ მისი კანდიდატურა განიხილება. თქვენი კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით? რა არის, ნამდვილად არ ვიცი. მე არ შეიძლება ვიცოდე პარტია ქართულ ოცნებაში რა ხდება და რა გადაწყვეტილებების მიღება არის დაგეგმილი, ამიტომ ამ საკითხზე მე კომენტარს ვერ გავაკეთებ. მე თამარს ვიცნობ, ძალიან დიდი ხანია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან
ჩვენ ერთ პროექტში ვიყავით ჩართულები, ასე რომ როგორც თქვი, მასზე კარგის მეტი არაფერი არ შემიძლია ვთქვა, თუმცა მომავალში რა იქნება, როგორ იქნება ამას პარტია ქართული ოცნება გადაწყვეტს და მას შემდეგ რაც ყველანი პარლამენტში ვიქნებით, უკვე ფრაქციულად მოხდება გადაწყვეტილებების მიღება. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავით. თამარ ხიდაშელი, რესპუბლიკური პარტიის წევრი, გვერთვებოდა ნიუსრომის სტუდიიდან და მე ვუბრუნდი